სოსობლიაძის ფილმი, ჩემი ოთახი, ყველა საუბრობს ამ ფილმზე და ჩვენ განსაკუთრებით გახარებულები ვართ, რადგან კარლოვი ვარის საერთაშორისო კინოფესტივალზე ქალის როლის საუკეთესო შემსრულებლად ორი ქართველი არტისტი გოგონა დასახელდა, თაკი მუმლაძე და მარიამ ხუნდაძე. ჩემთვის გამორჩეულად საამაყო, იმიტომ რომ ჩემი სტუდენტები არიან ისინი და ჩემ სიხარულ საზღვარი არ ქონდა, როცა ის ბედნიერი და მათ კაცის კრონებული სახით ფოტო ვნახე ორივე პრიზებით ხელდამშვენებულები რო იყვნენ და მე მინდა ახლა სოსო და თაკი მოვიწვიო სტუდიაში, გთხოვთ რომ შემობრძანდეთ, ისინი პირდაპირ მოვიდნენ ჩვენთან და თაკის დაბადების დღე იყო და აი დაბადების დღეზე ბედმა ესეთი საქმე. ბედნიერი ვარ, რომ მივიღოთა დაბადების დღე პირდაპირ. გამარჯობა. გილოცავ, მეგობრებო, გილოცავ და ძალიან დიდი მადლობა, რომ პირდაპირ ტრაპიდან აღმოჩნდით ჩვენთან სტუდიაში, ჩამოფრინდით თუ არა ამ ძალიან მნიშვნელოვანი პრიზებით ხელში. კარლოვი ვარის საერთაშორისო კინოფესტივალზე თქვენი ფილმი ჩემი ოთახი წარმოდგენილი იყო მთავარ საკონკურსო სექციაში. ჩვენ რამდენიმე დღის წინ მქონდა ჩართვა სოსოსთან და დავიტოვეთ მაშინ იმედი ნიკოლოზს, რომ გვექნა და იქნებ იმის მოლოდინი რომ წარმატება მოგვეწონს, მაგრამ ასეთი უცებ მახეთ ეს ფოტო რომელსაც ეთერში ნახავს ახლა ჩვენი მაყურებელი, ჩვენი არაჩვეულებრივი გოგონები, ქართველი მსახიობები, ჟიურის წევრთან ბენისიო დელტოროსთან ერთად პრიზებით ხელში. თაკი ჩვენი სტუმარია სტუდიაში და მარიამი ჩაგვერთვება სულ რამდენიმე წუთში ლონდონიდან, რომელიც ხაზზეა, ისიც გავაღვიძეთ. თქვენ შეგიშალეთ ხელი დასვენებაში, მაგრამ ჩვენს მაყურებელს ხო გავუზიაროთ ეს ყველაფერი აუცილებლად. აბა როგორია ეს ეიფორიული განწყობა გექნებათ ჯერ კიდევ, ხო? კი, ნამდვილად, რასაც ჯერ კიდევ ხო დღეს დილი ჩამოფრინდით და მე ძალიან დიდი ბოდიში არ მიყვარს ხოლმე ხალხი ეთერში სათვალეთ როზის, მაგრამ რაც თვალი მაქვს გაღიზიანებული და ისედაც არ ვარ ძალიან წარმატებულ კინო რეჟისორს უხდება სათვალე. ხა, ისე შეეცვალა იმიჯი და სათვალე რო არ ამკადა. დღეიდან ვარ სათვალე. ხო, არა, ძალიან ბედნიერი დღეები გავატარეთ, უბრალოდ მაგას ვიხსენებდით ახლა, რომ ანუ ესეთი ძალიან ისეთი კარგი ერთი კვირა გამოვიდა საბოლოო ჯამში, ეიფორით ახსავსე და ნუ ბოლოს რაღაცა ესეთი დასასრული, ხო არ ველოდით თქოს სიმართლე გითხრათ, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ იყო ძალიან დიდი მოწონება განსაკუთრებით მსახიობების. არ ველოდით მაინც. არა, გამოცხადების მომენტი გქონდა თაკი როგორ? ხო, არ მე მაინც რაღაც მოლოდინი მქონდა, იქნებ გამიდარე, ნუ ყველა ფილმი იმას მოეწონათ, ვარ მოეწონათ, ნუ ყველა ცალსახად იზახდა, რომ ეს გოგოები არიან მაგრები, ძალიან მაგრები. ხო, ეს ამბობდნენ სხვათა შორის. იქ იყავის თქვენ თუ? თაკი. აი, წარმოიდგინე ხა, როცა მიდიხარ ფესტივალზე, ჯერ ჩვენთან ფილმის გადაღება პრობლემა, მერე მსახიობმა რომ ფული იშოვოს, რომ იქ რა ჩაიცვა. ყველაფერი პრობლემა. მე უკვე, როცა მიდიხარ და აი ესეთი წარმატება ხდება, რომ ესეთ ფესტივალზე ორი და ორივე ქართველთან მეგობრები და კურსელები და რაღაცა ერთი წლის წარმომადგენლები. რა განცდა იყო და რამდენად დამაჯერებელი იყო, რომ უცბად გამოაცხადა შენ სახელდება. პირველ ჩასმასთან დაკავშირებით მინდა ძალიან დიდი მადლობა ვთხრა თამუნაინგოროყვას და სიტუაციონისტი იყოს, კაბა იყო მეორე და პირველი თამუნაინგოროყვას ირაკლი რუსაძეს და უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ სრულიად უსასყიდლოდ მომწეს ეს კაბები და ძალიან ისე დაგეხმარნი. ხო, არაჩვეულებრივად გძნობდი თავს. დიდი მადლობა. გამოცხადების მომენტი? აი, იმდენად ემოციური იყო, რომ ანუ ესე არ მახსოვს, მართლა დაუკარგე. ხო, აი ესე ვიყავ, რომ აი, არ ვიცი, ძალიან ემოციური იყო და ვერაფერს ვერ გძნობ, ანუ არც ხა, არ ვიცი რა იყო, აი შოკი იყო ალბათ, ვერ ხვდებოდი რა უნდა მექნა და თან მე რაღაცა წავიქეცი, მაგაზე ძალიან ვინერულია რომ წავიქეცი, მაგრამ ვერაფერი ვეღარ ვთქვი, აი ძალიან სასაცილოები ვიყავით, იმიტომ რომ პირველად მივხვდი, რას ნიშნავს, რომ არ რაღაც იმაში ხარ. აჰა, სიხარულისგან გაბუჟებული ძალიან. ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც პრიზი იყოფა ნებისმიერ ფესტივალზე თუ დაჯილდოებაზე, ეს ნიშნავს, რომ აი ორ ფილმზე ვერთმობენ, ხო? და საით გადაწონოს უფრო და როდესაც იყოფა და ორივე ქართველის არის ერთი ფილმიდან, ეს კიდევ განსაკუთრებული შემთხვევაა და ჩვენც უნდა გავყოთ ახლა ჩვენი ეთერი ჩართვით, იმისთვის, რომ მეორე მსახიობი მარიამ ხუნდაძე შემოვიყვანთ ჩვენთან ეთერში ლონდონიდან ხაზზე. მოგესალმებით მარიამ. ბოდიში ამდილაუთენია თქვენ თან დაკავშირებაზე და გაღვიძებაზე, მაგრამ შეიძლება რომ ეს ემოციები დაიკარგოს ახლა რაც ეთერში იქნება. გისმენთ როგორ გძნობთ თავს? თაკი თქვა იმ მოულოდნელობის შესახებ, ხო, როგორი განცდა იყო თქვენი დასახელება, შემდეგ ეს რაღაც ბჭყვიალა პერიოდი, ფოტოების გადაღება, პრიზები, გაგვიზიარეთ რა თქვენი ემოციები? ვაიმე, არ ვიცი, მართლა მეც ვერ ვხსნი, იმიტომ რომ რაღაცა ოცნებაა მართლა ეგეთ სიტუაციაში ყოფნა.
აი თან ესე კი ნუ ფესტივალზე ხარ, უყურებ ხალხსან ერთად, ისინიც გაქვს ფიდბექები, მაგრამ აი უცებ მაგ სიტუაციაში აღმოჩენა, რომ აი სრულიად შენ ხარ, შენ და თაკი, ანუ მე და თაკი ვართ უცე რაღაც ფოტოებშიც და უცე ყველა ჩვენთან მოდიოდა რაღაც გვილოცავ და ანუ საერთოდ არ ველოდებოდი, რომ მაგ სიტუაციაში ვიქნებოდი. და მართლა დავიწყარი გრძნობა, არ ვიცი, აი როგორ უნდა ახცევა ეგ ხა თან, ანუ რაც ნიკოლოზ მახსენ, ანუ შენ საუბრსო მეგობართან ერთად, რომელთანაც უნივერსიტეტიდან ერთად მოვდივართ და ყველაფერს ერთად ვაკეთებ და უცებ მახსენაზეც ერთად. აი ნამდვილად სიგიჟე იყო. აი ნიკოლოზ კითხე. არა, არა, მარიკა, რო ჩახვედი ლონდონი როგორ დაგხვდა? ჩავედი ღამის 2-ზე და არც ავტობუსი იყო, არც არაფერი, ველოდები. არც ხალიჩა. არც ხალი. არაფერი. არა ვარსკლავურა. აი თქვენ თქვით რომ მეთქი უკან. თქვენ თქვით რომ თქვენ და თაკი ბავშვობიდან მეგობრები ხართ, ერთად სწავლობდით და ასე შემდეგ. ფილმის მიხედვით თქვენ იზიარებთ ერთ ოთახს, ხო? ნაკირავებ ოთახს, სადაც შემდეგ შემოდის ძალიან ბევრი საინტერესო თემა. ამაზე რეჟისორსაც ვკითხავთ. როგორ ფიქრობთ, აი ეს თქვენი ურთიერთობა, ეს სიახლოვე, უსიტყვოთ ერთმანეთთან დიალოგები და გაგება, რამდენად აისახა როლში და ის სწორედ ამან გაამართლა და მოიგო პრიზი? ალბათ მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ მე და თაკი ესე კარგად ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ თვითონ პერსონაჟები, ანუ იმდენად განსხვავებულია ჩვენგან და იმდენად რაღაც სხვა გამოცდილება იყო, რომ აი არ ალბათ ეგეც ჩანდა, არ ვიცი, თაკი შენ რას ფიქრობ, რაღაც ისეთია. აი ვერაიეთის რივიუ წავი კითხე და იქ ძალიან სასაცილო რაღაც ეწერა, რომ რაღაცა ეს გოგოებიო, ისეთი ქიმია იყო ამათ შორისო და თურმე მართლა მეგობრები ყოფილან. არა, ანუ სცენარის მიხედვით სპეციალურად შეუცვალეთ ეგ, რომ არიცნობენ თავიდან ერთმანეთს, არ არიან მეგობრები და რაღაცა ძალიან განსხვავებული ტიპაჟები არიან. მარიამ, დიდი მადლობა ჩართვისთვის. კიდევ ერთი მადლობა და თბილისის პრემიერაზე დაგილოდებით და რეჟისორს ვკითხოთ ახლა თავად ფილმის შესახებ. თქვენ ისაუბრეთ ჩვენთან წინა ჩართვაზე, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო ეს ფილმი და ამ ფილმში წარმოჭრილი საკითხები თავისიანად. ეს ურთიერთობები, რომელიც თითქოს ქართული სოციალური რეალობაა. აი ამაზე მოგვიყევით თუ შეიძლება და გვითხარით თავარი კარგა რა არის. ეს არის ორი გოგონას ამბავი ერთ ოთახში, ხო? კი ბატონო, თავარი ამბავი მაინც ეს არის, თავარი გმირი არის თინა, რომელსაც ასრულებს თაკი. და რომელიც ასე თქვა ძალიან მოკლედ რომ თქვა და არ იყოს რაღაცა დავასპოილეროთ ხალხი. ეს არის ერთ-ერთი რეგიონიდან ჩამოსული გოგონა თბილისში, რომელიც რაღაც პრობლემები შეექმნა. და უწევს რომ რაღაც ჩამოვიდეს თბილისში, იქირავს ბინა და ამ ბინას ქირავს მეგისთან ერთად, ვისაც სამაშოს მარიკა, რომელიც არის რადიკალურად განსხვავებული ადამიანი თინასგან, ასე თქვა. და უწევს მასთან ცხოვრება და ნუ ეს არის შემდეგ კი ამ გოგოების რაც ურთიერთობაზე, მაგრამ ნუ უფრო არის თინას ცხოვრების ამ ეტაპზე, როცა ის გადის ამ რაღაც რთულ ეტაპს ცხოვრების. მხოლოდ როგორ მიიღეს ქალაქის ეტაპზე? ბიადრო. და იყო ხო მაგაზე ფიქრი, რომ შეიძლება რა ძალიან ლოკალური ამბავი ხო არ არის, ვიღაცის გასაგები, ვიღაცის გაუგებარი ქართველისთვის უფრო გასაგები მაგალითად, მაგრამ არ ვიცი რა ვიცი, შეხვდნენ მაგალითად ავსტრალიელები, რომ მას გითხეს, რომ რაღაცა ძალიან ჩემი თავი დაავიდა. არის რაღაც თემები, რომელსაც ცდება რაღაცა ესეთ ეროვნების ჩარჩო. ხო და აი მაგის მომენტი რომ ავსტრალიერა რატომ თქვი, იმიტომ რომ ნუ რაღაც ევროპა რა ის შორს თქო. რაღაც თითქოს ხო არა, რაღაც ყო უმეტესად, მაგრამ ნუ ესეც უნდა ითქვას, რომ ნუ ფესტივალზე არავინ არ მოდის და არავინ არ გეუბნება, რომ იცით აი ფილმი ძალიან არ მომეწონა. ხო, უმეტესად ყველა მოდის, ვისაც მომეწონა. მაგრამ ნუ ან კრიტიკა მერე იწერება ხოლმე. იმის თმა შეგვიძლია რომ ეს ხალხი ვისაც მოსწონა იყო ძალიან ბევრი მართლა და რაღაცა აქედა გამომდინარე არის გონია რომ რაღაცა მომავალიც ექნება ამ ფილმს. და აუცილებლად უნდა თქვა ნიკოლოზის საკითხი რომ ფილმი მთლიანად გადაღებულია ბიუჯეტის გარეშე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ არ არსებობდა ბიუჯეტი. რაღაც მეგობრები ენთუზიაზმით გაერთიანდნენ, იშოვეს სახლი და ამ სახლში თან ცხოვრობდნენ, თან მუშაობდნენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. ხო, ეს სახლი არ გიშოვია. აი მე და მარიკა ცხოვრობდით ამ სახლში, ან მართლა რუმეითები ვიყავით და მაქედან გაჩნდა იდეა რომ არსებობდა სახლი, ჩვენ ორივე მსახიობები ვიყავით და მოდი აი რაღაც
დავწეროთ და გადადავზარდოთ ეს ყველაფერი. არსებობს ორი ჯილდო, რომელსაც ახლა დიდი მადლობა უნდა გითხრათ და თაკიც და მარიკაც ჩემთვის არის კლასიკური ნიმუში იმისა, როგორ ცდილობს არტისტი თვითონ პროფესიულ დაოსტატებას და სპექტაკლიდან სპექტაკლამდე, პროექტიდან პროექტამდე ვგრძნობდი ამ ადამიანების დაუკმაყოფილებლობის განცდას, რომ უნდოდათ საკუთარი თავისთვის უფრო მეტი დაემტკიცებინა და დარწმუნებული ვარ ეს კიდე გაგრძელდება და სოსო, შენ დიდი მადლობა, რომ ეს ჩემი ბოშები ესე გაახარა. სოსო, მაგალითი იმისა, რომ სადებიუტო ფილმით მან მოიგო თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი ფილმით ოთარის სიკვდილი და ახლა უკვე მეორე ფილმით კარლოვი ვარის კინოფესტივალზე ორი ასეთი მნიშვნელოვანი ჯილდო ჩამოიტანეთ. თბილისელები და ქართველები ველოდებით ფილმის პრემიერას საქართველოში. ბატონო, იმედია ეს იქნება, არა იმედია, უბრალოდ ჯერ დასტური არ გვაქვს ოფიციალური, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს. მალე იქნება ეს. როეს ბათუმში მოხდება, ბათუმის კინოფესტივალზე. ბათუმის კინოფესტივალზე ბიოფს დავალოდოთ. ერთი სული მაქვს. დიდი მადლობა სტუმრებისთვის, თაკი მუმლაძე და იოსებ სოსობლიაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები, ხოლო ჩართვა გქონდა ლონდონიდან მსახიობ მარიამ ხუნდაძესთან ერთად. მადლობა, წარმატებები. მადლობა, მოწესრიგე.